ყარისფერი ყვავილია, იმერეთში ეძახიან საყოლელას. მოგესალმებით მეგობრებო. მივესალმები განსაკუთრებით ქუთაისს, განსაკუთრებით იმერეთს, იმიტომ რომ 23 ივნისს ჩვენ თქვენთან მოვდივართ ქუთაისში, მესხიშვილის თეატრში, სადაც გაიმართება მე და ჩემი მეგობრების სოლო კონცერტი. ვემზადებით პასუხისმგებლობით, ვემზადებით დაუღალავად, იმიტომ რომ ძალიან კარგად ვიცით ქუთაისელი მსმენელის შესახებ, მათი დამოკიდებულება ზოგადად მუსიკისადმი, იმიტომ რომ ხელოვნების გულია ქუთაისი. აქედან გამომდინარე ჩვენც, რა თქმა უნდა, პასუხისმგებლობით ვეკიდებით და მინდა ერთი ძალიან კარგი, პატარა ლამაზი საღამო გავატაროთ ერთად და ასე ვთქვათ, ჩემი დებიუტი მოხდეს თქვენთან, იმიტომ რომ ჩვენ პირველად გვიწევს ქუთაისში კონცერტი, ამიტომ ჩვენ ბიჭებსაც მინდა, არ ვიცი, ერადამება ალბათ. წარმატებები მინდა ბიჭებს, რა თქმა უნდა, მეტი პასუხისმგებლობა გვაქვს და შესაბამისად ალბათ უფრო მეტად და უფრო დინამიურად ვიმუშავებთ კიდევ სანამ ჩამოვალთ თქვენამდე, ამიტომ თუ რამე არ გამოგვივიდა კარგად, გვაპატიეთ, იმიტომ რომ ნერვიულობდით. შეშლაც იქნება, რა თქმა უნდა, კონცერტზე, თუმცა მოვდივართ დიდი სიყვარულით, დიდი პატივისცემით მოვდივართ და იმ დამოკიდებულებით მოვდივართ ხელოვნებისადმი, რა დამოკიდებულებითაც თქვენ უყურებთ აი ამ ყველაფერს. დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ და გელოდებით უდიდეს სიყვარულით.